აქ ბიზნესთვე იაპონელი ხალხისთვის განსაკუთრებით დიდ კივილსა და ტრაგედიასთან ასოცირდება. 79 წლის წინ იაპონიის ქალაქები ჰიროსიმა და ნაგასაკი ბირთვული იარაღით დაიბომბა. ამერიკული ავიაციის მიერ სამდღიანი შუალედით ჩამოგდებულ ატომურ ბომბებს ჯამში დაახლოებით 214,000 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. დაღუპულთა ნაწილი დაბომბების შემდგომ მიმდებარე ქალაქებში წარმოქმნილ რადიაციულ ღრუბელს შეეწირა. ბირთვული იარაღის გამოყენება დღემდე განხილვისა და დავის საგანია ამერიკის შეერთებულ შტატებსა და იაპონიას შორის. დასავლურ მხარეს მიაჩნია, რომ იარაღის გამოყენებამ ომის დასრულება დააჩქარა და ამგვარად იხსნა იმ ადამიანების სიცოცხლე, ვინც იაპონიის ტერიტორიაზე ამერიკული ჯარების შეჭრის შემთხვევაში დაიღუპებოდა. იაპონიაში კი მიიჩნევენ, რომ დაბომბვა საჭირო არ იყო და შეგნებულად მშვიდობიან მოსახლეობაზე ასეთი ძალის მიყენება სამართლიანი არ ყოფილა. ამ საკითხზე უთანხმოების მიუხედავად დღეს ვაშინგტონსა და ტოკიოს ერთმანეთთან ჭიდგო სტრატეგიული პარტნიორობა აკავშირებთ. დაღუპულ მშვიდობიან მოსახლეობას ორივე ქალაქში ყოველწლიურად იხსენებენ. გამონაკლისი არც 79 წლის თავია. ჰიროსიმასა და ნაგასაკიში იაპონიის ხელისუფლების წარმომადგენლები, ადგილობრივი მოსახლეობა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები შეიკრიბნენ. მათ გაიხსენეს 1945 წლის აგვისტოს დღეები და ხაზი გაუსვეს მსოფლიოს რამდენიმე წერტილში დღეს არსებულ ვითარებასაც. შეკრებილ საზოგადოებას და მსოფლიოში ამჟამად მიმდინარე საომარი მოქმედებების მხარეებს მიმართა ქალაქ ნაგასაკის მერმაც. საუბრობა შევთანხმდით ბირთვული იარაღის გამოუყენებლობაზე. ამის მიუხედავად ატომური იარაღი განვითარდა და მისი გამოყენება შესაძლებელი გახდა საომარ მოქმედებებში. შედეგად ბირთვული ესკალაციის საფრთხე გაზრდილია. იმის გათვალისწინებით, რომ უკრაინაში რუსეთის ომს დასასრული არ უჩანს. პარალელურად კი ახლო აღმოსავლეთის კონფლიქტი მეტად ფართო ხასიათს იძენს. ჩნდება საფრთხე. ამ შეთანხმებამ ძალა დაკარგოს. მზარდი ესკალაციის ფონზე ჩვენ გავაგრძელებთ მკაფიო გზავნილებს მსოფლიოსადმი, რომ ნაგასაკი უნდა იყოს ატომური ბომბისგან დაზარალებული უკანასკნელი ადგილი დედამიწაზე. დაღუპულთა მემორიალთან გამართულ ღონისძიებას არ დასწრებიან ამერიკის შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთისა და ისრაელის ელჩები. მსხვერპლთათვის პატივის მიგება მათ ტოკიოში მდებარე ბუდისტურ სალოცავში მისვლით გადაწყვიტეს. სოფლიოსთვის ამერიკა იაპონიის ურთიერთობა სამაგალითო უნდა იყოს. ერთ დროს ჩვენ მტრები ვიყავით, ახლა კი საუკეთესო პარტნიორები. ეს არის მაგალითი თითოეული ადამიანისთვის, რასობრივი ეთნიკური თუ რელიგიური განსხვავებების მიუხედავად. 6 და 9 აგვისტო იაპონელი ხალხის მეხსიერებაში სამუდამოდ ჩაიბეჭდა როგორც დღეები, რომლებმაც ქვეყნის, აზიური კონტინენტისა და მთლიანი მსოფლიოს დღის წესრიგი სამუდამოდ შეცვალეს. ამ დღეებშივე გადაწყდა მეორე მსოფლიო ომის მიმდინარეობის ბედიც. აგვისტოს მოვლენების შემდგომ 1945 წლის 2 სექტემბერს იაპონიამ გამოაცხადა კაპიტულაცია მოკავშირეთა წინაშე და ამით პლანეტის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი, მასშტაბური და ხანგრძლივი საომარი მოქმედებები დასრულდა.